სოფლის მხარდაჭერის პროგრამა საქართველოს ყველა დასახლებულ სოფელში ხორციელდება. ხუთივე უბნის გადაწყვეტილებით გაკეთდა ამბულატორია. დიდებულად ირწყვება მთელი სამი სოფელი. გლეხებს მიგვაც იმის საშუალება, რომ მოსავალი მოვიყვანოთ. სოფელს არ აქონდა, ბავშვებს არ აქონდა. ჩვენ გადავწყვიტეთ, სოფელმა გადავწყვიტეთ რა გაკეთებულიყო. სოფლის მხარდაჭერის პროგრამით წელს 6211 პროექტი კეთდება. ყველა გამოსულია, ბავშვები მთიარობენ. მოყოფილია შეგები ზარი. გაკეთდა ისე, რომ აღარ არის ეს პრობლემა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს